და მე მინდა დავპატიჟო სტუდიაში ჩვენი კოლეგა ზვიადი ზვიად ჩიხლაძე რომელიც დღეს ძალიან საინტერესო თემას შეეხება. კი. დღეს ვისაუბრებთ როგორ უნდა გავწუთნათ ჩვენი ოთხმეხა მეგობარი რომ არ დავაზიანოთ მისი ფსიქიკა. ზვიად ეს გალამაზი გოგო მოგოყვანეთ. ეს ეს ჯუტყავს როგორ ეს სტუმრად ხედავ ორგანოს ასკეზში რა არ აქვს კაცის და არის კარი. ჩვენი გასათობი ეს გასათობები ეს არის ბურთფსისურის შეგრი ჩაუტენით ეგრე ზუსტად დაიცადა ეგა მე მოაგძავს მე მოაგძავს ეს აკრონო მოგეტანა ეხა არის ცოლი ხო ომია ვერ მოგდი ხო მაგას თელი ნებეკრება მოკლედ ბანდუროზებული ბაბა ისეთი კარგი სიახლე გვაქვს ჩვენ ჩვენი მეგობარი კომპანია შემოგვიერთდა ფეთვერსი რომელიც ოფიციალურ წარმომადგენელი არის საქართველოს კომპანია ფარმინას რომელიც აწარმოებს ძაღლის და კატის საკვებს ჰიპერპრემიუმი ხარისხის და ასევე MPC რომელიც ბელგიური ბრენდი არის და აწარმოებს ძალიან კარგი ხარისხის სათამაშოებს ძაღლებისთვის. ძაღლებისთვის და კომპანია ფარმინა მოკლედ საჩუქრებით გამომატანა თქვენთან. თქვენთან. რომელიც მე მაპატიეთ ეხლა ვერ გინაცილებთ. როგორ დაინტერესდით? ხო და თქვენ თუ დამეხმარებით და მოკლედ ეს ინტერესება ეს კი ეს უნდა გამოიწვიოს. ხო. მოდი გადავანაო. ეს ჩავდო. რამის აღმოჩენია გამომატანა. ეს უნდა გამოიწვიო. გამოიწვიო. აუ რა მაგარია კატებიანი, კატებიანი და ძაღლები ანიჩი, კი, მოგობა, კი, რა კარგია. ეგ არის მიერება. არ მინდა, რა არა, არა მეკინება. არა, მეკინება. არა, ეხა ეს სიმწის ამის როტა მეორე პატარაბოლის სამოჯო მაგინება. აი, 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 მარტო მეკინება. მეკინება. არა, არა, არ მეკინება. ისე მაგრამ აი, გეხვაწები, ნუ ისვით ეხა. გადი, ფეხი, ო. არა, სად გავწიო ხალხ? აა ეს ისო კუნცი მომარტ ყოველთვის ისახი ძალიან რთულია როდესაც სახში შვილები ჩხუბობენ ეს ბურთი გატო ოპა ძალიან კარგი გასართობია ძაღლებისთვის მოკლედ შეგვიძლია ზედმეტი ძალიან სირბილის გარეშე ვისროლოთ მოგვიტანს მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცაა და მოკლედ ძალიან საჭირო ვისაც ყავს ძაღლი და ჩემსაც არ გამოადგენ გარეშე მაგრამ ხოლმეს კიდევ ერთხელ ვეთქვი დღეს ვისაუბრებთ წრწნაზე რაც აუცილებელია ჩვენი ოთხფეხა მეგობრების მაგრამ ეს ყველაფერი ისე უნდა გავაკეთოთ რომ არც ჩვენი ფსიქიკა დაზიანდეს და არც მათი ფსიქიკა ხო? ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჩვენ მათიან არ გვესმის და არც მათეს აჰ დაიჭირა. მოდი ზვიად. აუცილებელია რომ ძაღლი დავწუხნათ. ნახე როგორ კივის ბურთი. აუცილებელია. ჰა, მე. ეჭვიტინი ხوار შეგვიშლის ხელს ფავარეგა. ვიცი, ეჭვიტინი. მაგრამ ჩემი ნერვული სისტემა შეიძლება მოინგრეს. ხო, მაშინ იმასვნათ, რა ქვია, ფუ. ფუ, დაზა. გამოვა. საფერი დაგვაქვს. ჯუნა. ეს არის ჯუ. ჯუ, ჯუ. ბელგიური ნაგაზი არის, ძალიან აქტიური ჯიშია, ძალიან კარგად იწვრთნება, რა თქმა უნდა, შეუნდა შეგვდეს შესაბამისი ტემპერამენტის. რაც შეეხება წვრთნას, ამ ბოლო დროს მოკლედ ძალიან ხშირად ხვდებით ხოლმე ძალიან ბევრ ვიდეოს, ჩვენც გონდა მოკლედ TikTok-ზე ვისაუბრეთ, სადაც იდება ძალიან ბევრი რჩევები, რაღაცები და მოკლედ ადამიანები ცდილობენ რომ რამ რაღაც ლაიქების და გაზიარებების და ამების ხარჯზე მან მოგვაწოდო რაღაც თითქოს სასრული ინფორმაცია, რაც ერთად შემთხვევაში არის მცდარი. რა თქმა უნდა. კი, მცდარი და ძალიან ბევრი ადამიანია ესეთ არაპროფესიონალურ რჩევებში, არა მარტო კინოლოგიაში, არა კიდე ძალიან გადათ კი და ამ ადამიანებს მინდა უბრალოდ უთხრა და მოუწოდო რომ არ შეიძლება საკუთარი გამოცდილებით რაღაც კონკრეტულ ძაღლზე ავდგეთ რჩევა მივცეთ. ეხლა ამას წინათ შემხვდა ვიდეო 4-5 თვის კურსოს ავარჯიშებენ, მაგრამ აქვს მნიშვნელობა თავისთავად ვინ არის როგორ არის ადამიანი ძახის რო არის მწვრთნელი და ამ ძაღლს აღრჩობს, აღტება ზევიდან, გუდავს, თვალები აქვს გადმოყრილი. ანუ ძალისმიერი მეთოდით. ძალისმიერი მეთოდით ხო, ვითომც როგორ რაღაც ხდება, რომ როცა ძაღლი გვეწინა აღმდეგება და თქვათ არიცის რა და როგორ უნდა გააკეთოს და ჩვენ თქვათ ვერ მოუძებნეთ ის გასაღები თბილი სიტყვით. მე რო უკვე ამ დროს ერთვებათ ხოლმე ალბათ ადამიანებს, რომ რაღაც აჩვენონ, რომ არიან ძალიან მაგ დომინანტობა აჩვენონ, რაც არის ლეკვის ასაკში ხომ თუმეტეს როცა ლეკვის სკოლაში მოდის, იგივე როგორც საბავშვო ბავშვი უნდა გაერთოს, ითამაშოს, უნდა შევაპაროთ მაქსიმალურად, რომ პროცესი წავიდეს ისე ძალიან რთულად. მოთმინების ამბავია. ხო, მოთმინების ამბავია. მე გამიგია, რომ ძაღლს ჭირდება დომინანტი. ასეთი მოსაზრება არსებობს. ეს მიეთითო რეალობა, რომ ძაღლი ასიტყვის შენგან, ხო? ჭირდება პატრონი, ჭირდება მკაცრი ხელი, ოღონდ ჩვენ ეს დომინანტობა და სიმკაცრე არ უნდა აგვერიოს რაღაცა ძალისმიერ მეთოდში, რომ თქვა ძაღლი შევაშინოთ, დავაშინოთ, დავახრჩოთ. ეხლა ამ წუთას აქ წარმოდგენილი გვაქვს და სხვათაშორი ძალიან გამიხარდა MPC შემოიტანა ეს საწვრთნელი საყელოები რომელიც თქვა ფიქსირდება აი ამ ადგილზე ხო ხო გონია რომ მოიხსნა და ამიხსნეს და ამ დროს ნახეთ როგორ არის ამ თოკის აი გამოკაჩვის დროს თოკი აკეთებს ძალიანად შემოჭერას
და ძალიან კარგი სახმარია თუ ამას სწორად ვიყენებთ. Თუ წარმოიდგინეთ ამის მაგივრად რომ ძაღლს ეკეთო შოულობრივი საყელო გამოქაჩვის დროს ურტყავს ერთ წერტილში შედეგს ვერ ვიღებთ, უნგრევს ამ მოკლედ ამ ადგილს და არის საშინელება. Ანუ მანქანის ღვედივით არის. და თო ძაღლი როცა აკვავს ხო ყოველთვის ამბობ გეცლება თავიდან ბოლომდე ცხოვრების წესი ძალიან მეურ რაღაცაში ვიზღუდებით და ხო ძაღლი მომშენებელთან ხო მომშენებელთან როცა მივდივართ უნდა ვიცოდეთ და ეს მომშენებელი საოცრებელი აგვიხსნას რომ რომელი ტემპერამენტის ძაღლი გამოგვატანო შეიძლება კი ბატონო იყოს პირველი კლასი ძაღლი თქვა სანგვინიკი მაგრამ ამაჩი ძალიან ბევრი განსხვავება არის რა ამ დაგვარი საკითხებით ინტერესებიან ადამიანები, ვინ ძაღლის აყვანას აპირებენ. სანგვინიკია, ჩემი ძაღლი კიდევ არ ინტერესებიან. ძირითადად ლეკვის არჩევა მიდის, როგორც არც იცის ძირითად შემთხვევაში სამწუხაროდ ჩვენთან არ ძალიან ბევრი მომშენებელმა, არ იცის არც პატრონმა. შედიან, ბევრლოკები დარბიან, ნახავენ ყველაზე მსუქანს, ფუმფულას, საყვარელს, ან რომელიღაც დაასწრო და პირველი გამოიქცა ინტერესი გამოხატა და თვლიან, რომ ეს მისი არჩევანია და შემდეგ შეიძლება ძალიან ბევრ პრობლემას წააწყდნენ. არა ამას თან მე მინდა აღვნიშნო რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება 8 კვირამდე ლეკვის ამოყვანა მომშენებლისგან. არიან დიდი ჯიშები თქვა რომელსაც 12 კვირა სჭირდება, იმიტომ რომ სულ ყოფილად უნდა ჩამოყალიბდეს. ანუ ხო საშუალოდ 8 კვირა. 2 თვე, ხო, 2 და 3 თვემდე დაახლოებით ესე რა. ამ შემდეგ უკვე იწყება ეს პროცესი, როცა აყვავს მცახცის ანამ აცრებს გაუკეთებთ, დისციპლინის ამბავ უნდა მივაჩვიოთ, თქვათ, საპირფარეშო, საჭამს, ყალსაცვამს, არ უნდა გამოხატოს აგრესია, თქვათ, იმ კვების დროს, როცა ჯამში ხელს შეუყო. ძალიან ბევრი დეტალი და ნიუანსი არის, მაგრამ როგორც ერთად შემთხვევაში ხდება ხოლმე, პატრონები თავიდან ძალიან მონდომებულები არიან, ეძებენ ბევრი ინფორმაციას, ნახულობენ YouTube-ზე, სადღაც სხვადასხვა იმეებში, ასწავლიან დაჯექის, დაწექის, მთელი ამბები და მერე ფეზრდება. მერე წინდებათ, უცებ აღმოაჩენენ, რომ ძაღლი გახდა 1 წლის, 2 წლის და აქვთ ძალიან დიდი პრობლემა. და საყვარელი აღარ არის, აღმოაჩენენ ისეთი რომ საყვარელი არის. საყვარელი არის, ეს რომ მოწონდა. ნერვები, უფრო ნერვების ომი მიდის მერე, ნერვების მომშლელია, იმიტომ რომ რაღაც მაგი და შეჭამა, ჭიქა გადმოაგდო, დამტენი შეჭამა, სტუმარი ვეღარ მიდის სახლში, მარტო დარჩა სახლში და შპალიერი ააძრო. ბალიშებს ბუდავენ. ხო, ისევე ამ ვიდეოებზე. ამის შემდეგ რა თქმა უნდა მე უკვე პატრონები იწყებენ სკოლის ზებნას, ადამიანების ზებნას, ვისთანაც მიიყვანენ, ვისთანაც გაწურთნიან და ყოველთვის მინდა რომ ყველას გავაფრთხილო მართლა რასაც ქვია ცოტა ისეთი უხეშნათქომია, მაგრამ სადაც არ აქვს მნიშვნელობა ძაღლს მოიყვანთ ჩემთან, სხვასთან, ხო, ეხა ეს არ მინდა ისე გაიგონ თქვა სხვა კინოლოგებმა რომ რაღაც კონკურენციის ამბავი აქ არა, საქმე იმდენია ძაღლი, იმდენია ეს კონკურენტი არა, ეხა ფიზიკოთო ჩემთან ვიღაცამ და ამერიკოს დამითხრას რომ ძაღლის წურთნაზე მოყვანა მინდა, მე ადგილი არ მაქვს სამი თვე კიდე. ვაიმე. ანუ კონკურენციის ამბავი აქ არ არის რა. უბრალოდ ნახეთ, პატრონმაც უნდა იცოდეს ვისთან მიყავს, რა გამოცდილება აქვს. ეხა ადამიანი რომელიც თქვა 2 წლის უკან ვიღაცას ეხოცებოდა ჯგუფებში წურთნას და დღეს აქვს სკოლა გაკეთებული, ხო? ფიზიკურად ვერ ექნება ამ ადამიანს იმის კომპეტენცია და იმდენი ცოდნა. ეს რესურსიც არ ექნება რო ძაღლს. იმიტომ შეიძლება იცოდე თეორიულად, მაგრამ როცა პრაქტიკულ ნაწილში მივდივართ, იქ უკვე სულ სხვანაირად ხდება ყველა. ან როგორ ბავშვი მიყვა სკოლაში, უნდა ვიცოდე ცირას. ყველაფერი უნდა გამოვიკვლიოთ. ადგილი ის ადამიანი ვის მასთან კონტაქტებს და ასე შემდეგ. ცირა მაინტერესებს, არ ვიცი, აი უხერხული კითხვა მინდა დაგისვა. აი ძაღლები რო იგრძნებიან ხოლმე და ვერ აი სტუმრები რო მოდიან და რაღა. ამის როგორ უნდა იკრძალოს ეს. რა უნდა იყოს და მისცე ფეხი. ადამიანს ვერ უგძალავ, აგზნებული როა. არა, მაგრამ ძაღლს უბრუნდა აუგზავნო. იცით როგორ არის ამ შემთხვევაში ძაღლ მარიცის ხო სწორად მოქცევის წესი. ერთ-ერთი ძალიან ცუდი ფორმა არის, როცა გამოხატავს, ხო, გამოხატავს ესეთი ფორმით, ხო, რა თქმა უნდა, უნდა მიიღოს დროულად შენიშვნა, ანუ იზაღლი რაღაც პერიოდია ცხოვრობს ესეთი წესები და მისთვის არის მიღებული და თავისთავად თუ ჩვენ არ მივაწვდით სწორ ინფორმაციას, ვერაზროს ის თან თავისით ვერ დაჭკვიანდება. ხშირად იციან ხოლმე რომ გახდება 1 წლის, 2 წლის და დაჭკვიანდება. ა თქვა გერმანულ ნაგას არ უნდა წურთნა, რომ ისე დაჭკვიანია, გაწურთული არაზროს არც ერთი ძაღლი კი არა, რა ვიცი, არავინ და არაფერი არ იბადება. გერმანულ ნაგას. ანუ მოცემულობი ჭკვიანია.
Ho, okay. Aris metnaqleba zaglebi romlets tvat im samsakhurshi kargat sakhuroben, tvat iskneba daitsavs territorias, ikneba kompanioni zagli imushaos bavshebtan inadirebs, kho iqopa ragats. A es aris. Mokleta, es arian universal zaglebi arian. Eseni arian. Kho, universal zaglebi arian, romelsats atvisebi sonari. Mara zue, eti kitkva maqs me. Akhla ro uqurep am zaks. Ძალიან ლამაზია, არარეალურად კარგი შეეული აქვს, მაგრამ შეთვის ალბათ დების პოზიცია ეს გამხდარი მეჩვენება ცოტა რა და არ არის გამხდარი, ხო? მალიბი უჩანს. აკლია, უბრალოდ წონა აკლია, იმიტომ რომ ეხა ამას უნდა დაიწყოს დართვისან შეჯვარების პერიოდი და წინა პერიოდში იცის ხოლმე წონას საგდებს. კი, კი, ხო, ანუ ზოგძახც ეს ემართება ხოლმე და აი ზუსტად მას შემდეგ რაც უკვე თქვა დავარჩიოთ მწუთმელ, საუცილებლად უნდა დავესროთ ხოლმე გაკვეთილებს, რომ მწუთმელმა თან გვასწავლოს, როგორც კი უნახავთ, რომ წვნელი იწყებს ისეთ რაღაცეების თქვა და თუნდაც ამ თოკის ბოროტად გამოყენებას, ზემოქმედებას უხეშად, ამან შეიძლება გამოიწვიოს ძალიან დიდი ფსიქიკური ტრავმა, დაუნგრიოს ფსიქიკა. ხშირ შემთხვევაში შეიძლება რომ არასწორო მას წვნამაი რაღაცა ფატალურად დაასრულოს. კი, როგორია? კი, კი, იმიტომ რომ მე მინახავს ახლა ჩვენთან მე ესეთი საბედნიეროდ არ გამიგია, მაგრამ არის თქვა უცხოეთში ინფორმაციები, სადაც ბოლოს ვიდო ერთ-ერთი უცხოელი წვნელი იყო, რომელიც ხეთქებს კედელზე ძაღლს აღშობს გება ციხლით, რომ ერთ-ერთი დაიმორჩილოს მოკლედ და ამ დროს რა თქმა უნდა ცოცხალი ორგანიზმია და შეიძლება დადგეს ფატალური შედეგიც. ისე თუ გქონი ესეთი მაგალითი, რომ აი გაგიჭირდა გაწოდა, რომელი ჯიშია ეს? იცით როგორ არის, გამჭირვებია გერმანულ მაგასთანაც, გამჭირვებია კორსოსთანაც, გამჭირვებია მალინუასთანაც, ანუ ჯიშთან ერთად. Zima, Zima, ne arabi be, Ne arabi be, ტემპერამენტის და ჯუ იქნება მელანქოლიკი, ხო? ვერ მოიყვან სტუდიაში შეეშინდება, ვიღაცა ბურს გადმოაგდებს და დაფრთხება და მისი და ანუ ტანჯუა გადაუგდეს, რა გადაგხარ. ჩვენ ადამიანებს ხა ჯაჯო ორჯუა იყოს, გადაწერა სამყარო კი არ იყოს. მორწუ რა. ეგეც რა მაინტერესებს, აი რას დაიწყო გადაწერა, მაგრამ ის ტენდენცია. ეს ტენდი არის ძალიან საინტერესო და კარგი ტენდი. კი, რა თქმა უნდა. გურწაი. ძიმას და ძიმას დავიწყოთ და. ხო, მოკლედ ხარ. ძიმას დავაბრუნებია. არა. აი ჭვიტინებზე აქვს კარგი რეაქცია. ხო, იმიტომ რა ხა ამისთვის ერთ-ერთი გამაგზიანებელია. ხო, ესე შეგვიძლია მოვატრიალოთ. კი. დააკეთე გოფება ეხა ის ისე იყო. ძალიან კარგი სათამაშოა. აი ეს რა არის ეხლა გეხვეწები მე. ეს არის მოკლედ დიდი ძაღლების სათამაშო. გამომში, მოდი. ეხა ის ამ წუთას ჯუს რომ მივცეთ, ხო? ძალიან დიდია და თქვა ვერ დაიმორჩილებს, მაგრამ თქვა ეს რაღაცა ძალიან მოსწონს ეს. ეს გავაკეთე. ეს ნურბი. მე ეს ჯაჯო, მე. ხედავში. ეს უკვე ის არის. ვაი, როგორ შემიძლია? მეგონა რომ შემჭამა ძაღლების არის რომელიც სტანზე იყო და ძაღლი რომელიც უკვე გაწვრთნელია და თოქზე კარგად დაყვება, მე უკვე შეგვიძლია გადავიდეთ თქვაც გამოვიყენოთ ეს და ყველა სათამაშო ჭვიტინე და ნე ნე ჭვიტინი ჰა რუსკა მაგას ხელი ვიდა ვერ წაართვე მაგას შანსი არ არის. ზუია, იცი რა მაინტერესებს? ეხლა ძალიან ბევრი მაყურებელი გწერს და მიხარია, ჩემი მეგობრები და არა მარტო ზოგსტო იპუდელი ყავს და გიждებიან, აი ყველა
ისე ლაპარაკობს ახლა თავის ძაღლებზე, როგორც ჩვენ ვიცით ჩვენ შვილებზე. კი, კი. ესენი ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ ბევრი მყავს, ვისაც მოყვანილი ყავს ძაღლი ქუჩიდან. მათი წუთნა როგორ ხდება? ვიცით როგორ არის, რა თქმა უნდა, ქუჩიდან მოყვანილი ის არ მოისვენებს ახლა. აჰა, შე. ოკეი, ყოველს ხო არა, რა თქმა უნდა. ეს არ მოწონს და მოწონს ზიხმიანი უნდა. ჭკვიტინებს, აბა. კიდე ხო რაღაცნაირები არის, ცოტა გემორო დაკრავს რა. აი, აქაც გვაქვს ხოთა შეიძლება ნახეთ, ძვლების ფორმა რო აქვს, მაგასაც ეკონის გემო და გიждებიან მაგაზე, ისე ძალიან უყვარს და ისე აქამდე არ იყო ესე რა. გადაყლაპოს რა და ამიტომ არის ძალიან კარგი ხარისხის რაღაცები. რა ვთქვა და ეგ ბეკონის სათამაშო შეგვიძლია დაუტოვოთ იმ დროს, როცა სახლში არ ვართ ჩვენ და ერთობა იმის მათამაშებს ხოთა და მოკლედ სხვა რაღაცებს აღარ. გადაყლაპოს არაფერი დაემართება. არა. სპეციალურად არის გათვალისწინებული რომ შეჭამოს არაფერი არ მოძდეს ჩვეულებრივად ინელებს. რაც შეეხება ახლა ძაღლებს რომლებიც ქუჩიდან მოიყვანეთ. კი, ამ შემთხვევაში ნახეთ როგორ არის ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე რომ ეზაღლები არიან დაჩაგრულები ან მანქანამ დაარტყა ნაცემი ხომ თელი ამბავი ამ ძაღლებთან მუშაობა რთულია ხოლმე ყოველთვის იმიტომ რომ წარმოიდგინე თქვა თუნდაც ერთი წლის ან 6 თვის ძაღლი რომელიც მუდმივად სტრესში ცხოვრობს გადარჩენისთვის უცებ ჩვენ უცვლით საცხოვრებელ პირობებს და ჯერ შეგუება სჭირდება ხო იმიტომ ვიცი როგორ ის ის მიჩვეულია ხან ნაგავში ქეკება დარბის მირბი სადაც უნდა იქარის და უცებ ჩვენ გადარჩენის ინსტინქტია ხო ძლიერი და უცებ ჩვენ ჩავობავთ თოქ შეკვო სახლში რა თქმა უნდა პირველი სირთულე ეს არის რომ შეიძლება რაღაცები გაგვიფუჭოს სანამ მოგოჩვევა შეიძლება მოყვებოდეს ამ ძაღლს რა თქმა უნდა ძალიან ბევრი თქვა პრობლემა ეს შიშის ნიადაგზე აგრესიის რაც ეს აგრესია ძალიან ანუ შიშის აგრესია არის საშინელება მოკლედ იმიტომ რომ შეიძლება რაღაცი შეეშინდეს უცებ თავის დაცვა დაიწყოს და იმ მომენტში არაადეკვატური რაღაც შეიძლება ჩარჩენილი კონდეს ეი მაგალითად როგორც იმას აკეთებს ჩემი გოგო რამდენი წლის არო ვაიმე ყველაზე მეტად მეწოდება ძაღლი რო კანკალს იწყებს აი შიშარა აი სტრესისგან და შიშისგან კი და ეს რა თქმა უნდა ისევ და ისევ ჩვენი დანაშაული ადამიანების, იმიტომ ჩვენ კიდე გვჭირდება გაზრდა მოკლედ სწორი ინფორმაციის მიღება და მიწოდება და ამ გაზეთით ცემაროა. არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. სველი გაზეთი. საიდან ხო ეხა მე არ ვიცი რაც გამიგია ეს გაზეთით ცემა. ა ბუზის აკლავი. მეც გამიგია. რო რაღაც ნიუთის ეშინოდეს, ან რაღაც ის ხმაურის ეშინოდეს. აბა როგორ უნდა ცემო? ისეთი კითხვები და ისეთი რაღაცები ხდება ჩემთან მესენჯერში ვერ წარმოვიდგენთ ამას წინათ წერდა ადამიანები რომ აღარა აქ დრო და როგორ ვასწავლოთ აივანზე ძაღლს ტაშში მოშარდვა რომ ქვევით ხო და რო უთხარი რომ ჯობია ძაღლი გააჩუქო ამ შემთხვევაში თო ცოდოა მთელი ცხოვრება იცხოვროს მეათე სართულზე და ტაშში ისაქმებდეს აივანზე და ანუ გაყვანის დრო არა აქვს გაყვანის დრო არა აქვს კიდე ხა ამ შემთხვევაში ხო ჯობია რომ ეზაღლი აჩუქო ისეთ ადამიანს ვინც მოულის ვისაც დრო აქვს იმიტომ რომ როგორ ტაშტი არა ან ეს ზოაკ მეიო ეს კითხვები არის ხოლმე კი რა თქმა უნდა აი ხო თქვა აი ის როგორ ცოტა რომ ცემო ოდნავ რომ მივარტყა არა აქვს მნიშვნელობა ეხა ნახე წარმოიდგინეთ ცხვირში მიტყმაზე მithumetes ხო ამ ხელი იყო გაზეთი ზუსტად კი ამ ხელით თან ვეფერებით თან ვაჭმევთ თან ვტყამთ და მე უკვე ძაღლი ვეღარ ხვდება ეს ხელი რომ მიგვაქვს რაშია საერთოდ და თან მithumetes ცხვირი არის ძაღლისთვის ყველაზე ისეთი ფაქიზი და სათუთი ორგანო იმიტომ რომ ჯერ ყნოსვით აღიქوامს ყველაფერს შემდეგ თვალები და ყურები მოდის ანუ რა რამქნა ხე დაჟის მეთოდი ყველაზე ესეთი ჰუმანური რაც არის როცა ფაქტზე წავასწრებთ არის ის რომ აი აქ მოვკიდოთ ხელი და ოდნავ შევაჯანჯღალოთ მოკლედ. ფაქტზე. ფაქტზე აუცილებლად. ისეთ ძალექონო ვერ მიხდა რა გინდოდა. აი კონფერენცია. ხურები როგორ დაატყობა. ეს უშუალოდ ოღონდ ფაქტზე, იმიტომ რომ თუ ჩვენ სახლში მივედით რაღაც გაფუჭებული ხდება და მე ვიწყებთ რომ ბურთი უნდა ამას. მოდი აქეთ, მოდი. მოდი ჩემ. სახლში ხარ, სახლში ხარ. იცით
Როგორ უნაწილებ ამ ძაღლებს დროს, რომ აი რაღაცნაირად ყველა მიაქციო ყურადღება? მთელი დღე ჩვენ მოკლედ ამ საქმეში ჩართულები ვართ, მე და დედაჩემი. ამ ძაღლებს მე და დედაჩემი, იმიტომ ბოლოს გადავწყვიტეთ, რომ ეს არის მოკლედ ოჯახური საქმე, იმიტომ რომ ვინც არ უნდა დაიხმარო, ვინც არ უნდა მოვიდეს, ვინც არ უნდა პროცესი ჩაერთოს, არავინ არასდროს არ აკეთებს იმ საქმეს ისე, როგორც საჭიროა. ჯუ არიან ძაღლები რომლებიც ერთად ან ესე ყველა ერთად არ იკრიბება ხოლმე ეზოში უშვებთ დღის განმავლობაში ეხა ერთ წუთაც მოუტანე ბურთ და გაუძელი ჩემ მეგობარი მე მყავს მეგობარი ელენე მუმლაძე რომელსაც ყავს 4 შვილი და ნუ მოკლედ თავისი ყოველდღიური ცხოვრება ყოფნის იმისთვის რომ დაკავებული იყოს არ უყვარდა ვერ აღიქვავდა ძაღლებს და ხატებს დღეს 17 ძაღლი ყავს 20 კატა ყავს 4 შვილი დედა და мама და ყველა ფასული შე მაგრა დაგიფრია ისე შეძა დედაჩემი რომელიც მეჩუბებოდა რომ ძაღლს რა უნდა ლოგინში ძაღლს რა უნდა ოთახში საღამოს გვაქვს ჩხუბი ჩემი იორკი და ბოქსიორი დედაჩემთან დაიძინებენ თუ ჩემთან 20 შვილი ძაღლი ყავს კაცო არა რამდენიმე ეკიპი ჩემი არის მაგრამ არიან ძირითადში მოსწავლეები არა იმას გავაკეთე ცხოვრობენ კი კი ესე იგი ზუია აი ჩემთან რო დაგფატიჟებთ მე ნახავთ როგორია შენ ხარ საოცარი ადამიანი. აი მართლა გულწრფელად გეუბნები რომ აი ამ ხელა სიყვარული რო გაქვს ესეთი პროფესიონალი რო ხარ მე არ მეცეს. არა, აგეცეს ბიჭო, შენ არ ეცეს. ეს არ ეცი. და ჩემთან დაგკვატიჟებ აუცილებლად. აი არის მარტო ეს რომ მოიყარე. ნახე რას მიკეთ. ძალიან მაინტერესებს. Yeah, right.